სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდის მმართველი საბჭოს გაფართოებული სხდომა შედგა. შეხვედრა საპატრიარქო რეზიდენციაში გაიმართა. სხდომა საქართველოს ეკლესიის საჯათმყრობელმა გახსნა. კათოლიკოს პატრიარქი მოწვეულ სტუმრებს მიესალმა და შეხვედრისთვის მადლობა გადაუხადა. ღონისძიებაზე ფონდის ხელმძღვანელმა ლაშა შვანიამ გასული წელი შეაჯამა და შეკრებილ საზოგადოებას ახალი პროექტი წარუდგინა. მსოფლიო ხვდება საქართველოს. ასე ჰქვია პროგრამას, რომლის ავტორი ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი ნესტანკერტაცეა. ინიციატივის მიზანს წარმოადგენს ევროპული და საერთაშორისო თანამეგობრობისთვის თვალსაჩინო გახადოს ის სულიერი და უნიკალური კულტურული მემკვიდრეობა, რომლითაც საქართველო გამოირჩევა. პროექტის დეტალებსა და მისი მხარდაჭერის შესახებ გადაწყვეტილებას საბჭოს წარმომადგენლები უახლოეს მომავალში განიხილავენ. გულითადათ მოგესალმებით, გილოცავთ ქრისტეს აღდგომის დღესასწაულს. ის საკითხი, რომელიც აქ დგას, მეტად მნიშვნელოვანია. ახლა იქნება გამოსული ერთ-ერთი ძირითადი საკითხი მმართველი საბჭოს სხდომაზე განსახილოთ. ეს გახლავთ ქალბატონი ნესტან კირთაძის და ბატონი დავით ცხადაძის პროექტი „მსოფლიო და ევროპა ხვდებიან საქართველოს“. აი ესეთი მუდმივ მოქმედი ექსპოზიცია, რომელიც იქნება როგორც ელექტრონული ვერსია, ასევე ქართული კულტურული მემკვიდრეობის რაღაც ნაწილის, შეიძლება მულაჟებზე იყოს საუბარი, სხვადასხვა ექსპოზიცია წავიდეს და დაიწყოს გერმანიიდან, საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთი, ამერიკის შეერთებული შტატები და ამით მსოფლიო გაეცნოს საქართველოს. ამ პროექტით შესაძლებლობა მოგვეცემა, რომ მსოფლიოს გავაცნოთ საქართველო. ეს იქნება პატრიარქის გზავნილი მსოფლიოსთვის, რას წარმოადგენს როგორი ქვეყანა საქართველო, უძველესი ქრისტიანობის, უძველესი კულტურის, მრავალფეროვანი, არაჩვეულებრივი კულტურული მემკვიდრეობით.